Мы кольцо регион, что ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ღირსშესანიშნაობები გვაქვს ისტორიული ძეგლები, ტურისტული დიდი პოტენციალი გაგოჩნია და ჩვენ როგორც გუბერნია ისე ადგილობრივი ხელისუფლება მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ეს ტურისტული პოტენციალი უფრო განმოვითაროთ. Ჩვენი დაგეგმილი გვაქვს თვის ბოლოს ტურისტული მასშტაბური კონფერენცია, დაპატიჟებული გვაქვს ტურ ოპერატორები, მიმსჯელებთ ამ პოტენციალის განვითარებაზე. Ეს არის ის ადგილები, რითაც დაინტერესდა მსოფლიო და რამდენჯერმე მოექცა მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრში. Ეს არის ის ადგილები, რომელმაც შეიძლება მოიზიდოს ქვემოქართში ძალიან ბევრი ტურისტი. ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი ტური, ძალიან ბევრი საინტერესო ადგილი მოვინახულეთ. Მე რამდენი წელია ვმუშაობ ქვემოქართში და მაგათაც პირველად ვარ წორუღაშენში. Არ ვიცოდი ზოგადად ამ მონასტრის შესახებ, თუმცა ნანახი არ მქონდა. Да, вы знаете, чем им хрил, у кого эти информации, а мило, то да, у кого чем смахуребос.